Archevne bande nati drita drega aketes bardi ulebi. Archevne bro chatarda gushin movide, daitspes pilebis dageba. Utharitrom pilebs ro agert magalia da sadarbazuaris dabali. Tkhovetrom an mitsa moiget da ise daaget magi pilebi anda saertot gaacheret magi metki utkhari. Arao chveno gvevaleba esa davalebuli gvakrom chven pilebi gavaketot akav. Magram, იქროთ ხალი შემოვა მერე რა უნდა იქნას ის ხალი როგორ გადმოიღოთ ვედროებით აწეთ და გადმოასხითო გვითხრით არასწორად აკეთებდი მუშები იყვენ ახა და მათი უფროსი გამოვიძახეთ რომ ვინც არის ინჟინერი მოვიდეს და პასუხი გაგვეცეს რომ არასწორად არის ქვევით არის დაბალი შუაზე მაღალი სადარბაზო არის დაბალი არასწორად იქცევენ მე ამდენი განათლება არ მაქვს და მაგი მივხვდი მე მათ ინჟინრები არიან და მაგას ვერ ხდებიან როგორ უნდა გააკეთონ მაგი? ჩვენი მოთხოვნა არის ისე რომ გააკეთონ წესიერად. როცა ესე იგი გამგებელს მივაკითხეთ რომ გააკეთე წესიერად, მოვიდა და ლინზღვადე იყო. როგორც თავიდან დანგრევის დროს ისე ახლაც. ხოდა რო მივაჩით შენიშვნები, მე ჩვენო არ ვართ საპროექტოდანო, მიმართეთ საპროექტოს. რო მოიყვანეთ ხალხის წარმომადგენელი, ხალხის წარმომადგენელმა თქვა რომ ნახეთო პროექტიო, მოიყვანეთ საპროექტელო და მე ფულს გადავუხდიო, ამ თქვენო ესე იგი თქვენი თანხებით იყიდეთ და მოიტანეთ და შეავსეთ და გააკეთებით. ჩვენ რომ მიმართეთ ესე იგი იზულებით და ცოტა რომ დავაძალეთ ესე იგი დაიწყო ლინზღვა გინებ ესე იგი ჩვენ არ ვართ ვალდებულიო რომ გაიკეთოთ და კომფორტული ცხოვრება შეგიქმნათ თქვენო. ადგილობრივმა გამგებელმა ასე მოგუმართა. ხოდა ჩვენი მოთხოვნა არის ესე იგი რომ გაგიკეთონ წესიერად, დაუშვან ის ცოტა და როგორც წესი დარიგე ისე გააკეთოთ. ის სადარბაზოსთან შეჭერდა სამუშაოზე, იმიტომ რომ იქ სადარბაზოს მობინადრება მოითხოვეს სადარბაზოში დაგება ფილების. რაც არ არის გათვალისწინებული ხარშთაღრიცხვაში. ამიტომ მერიამ ვარი უთხრა მაგაზე, რომ ჩვენ მაგას ვერ დავაფინანსებო და მოსახლეობა წინააღმდეგ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში არ გვინდა ფილების დაგება საერთოდ ტროტუარზეც კიო. ამიტომ გავაჩერეთ სამუშაოზე. გუშინ იყო მაგაზე დიდი ზაბა ასე და მთელი წარმომადგენლები იყო მოსული. და გადაწყვიტეს რომ იქ აღარ დავაგოთ ფილები. აი რაც დაგებულია, ფილების გატანა საპირებენო მოსახლეობა მაღნიშნა და ის ფილები არის შეფასე გემოს საკუთრება და ახან იქ არ ვაგებთ, ამიტომ გავიტანთ იქ სადაც ვაგებთ. რომელიც დაგებულია? რომელიც დაგებულია ის ჩაოლებრო ჩაიქლება შესრულებულ სამუშაოებში და დამთავრდეს გადაგვიხდეს თავრობა ფულს. და ეს ფილები და გავთვალისწინებული იყო იმისათვის რომ ესე იგი აქაც ყოფნოდა და იქაც ყოფნოდა. იქან ახან ვარი გითხრეს ამის წაღებას და იმას ცოტა ვაპირებდით ბარდიურების იმას რა, აი ტროტუარების გაფართოებას ცოტათ რა. და იქ ვინდოდა გვეხმარა ეს ფილები ცოტათ 1-20 სანტიმეტრი გავაფართოებდით ყველა ტროტუარს. ეხლა დაწყებული გვაქვს ეს სამუშაოები ჩვენ უკვე 11 ცალი რიგი გავაკეთეთ ამ ფილებს და ეხლა აქ 11 ხوار გავაკეთეთ, იქ აქ ხوار გავაკეთეთ და რა. აი ფილები ყველა ვარიანტში დაგჭირდება. ყველა ვარიანტში დაგჭირდება? და ისა დარბაზა ისა დარჩება. ე. პრობლემა ხონდა წყალი შევა სადარბაზოში. წყალი მე უთხარი რომ არ შევა მეთქი და მაგაც მე რომ დავარწმუნდე რომ წყალი საერთოდ არ შევიდოდა, მე მოინდომეს რომ შიგნიდან გარეთ წყალი არ გადმოვაგარეთო.